რუსთავის ბაგა ბაღებისა და სარეაბილიტაციო განმავითარებელი ცენტრის 600-მდე თანამშრომელი პირველადი სამედიცინო დახმარების ცენტრალურ სპეციალურ ტრენინგ კურსს გადის. პროექტის ფარგლებში რუსთავის ბაღებისა და სარეაბილიტაციო ცენტრის თანამშრომლები გადაუდებელი დახმარების გაწევისთვის აუცილებელ უნარებსა და თეორიულ ცოდნას იძენენ. ტრენინგ კურსი ბაგა ბაღების ახსაზრდელებისთვის კიდევ უფრო უსაფრთხო გარემოს შექმნას ისახავს მიზნად. საგანგებო სიტუაციების კოორდინაცისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრსა და ქალაქ რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიას შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში სასწავლო სატრენინგო ცენტრში მიმდინარეობს ქალაქ რუსთავის ბაგა-ბაღების თანამშრომლებისთვის პირველადი გადაუდებელი დახმარების ტრენინგი. ამ კვირის განმავლობაში სასწავლო სატრენინგო ცენტრში გადამზადდება რუსთავის ბაგა-ბაღების 500-ზე მეტი თანამშრომელი. ბავშვებთან გვაქვს ჩვენ შეხება და ნამდვილად აუცილებელი არის და კი გვქონდა ჩვენ ეს უნარები, მაგრამ დაგვეხმარა ეს ტრენინგი, რომ უფრო მეტად გავძლიერებულიყავით, უფრო მეტი ცოდნა მიგვეღო.